ქართული ოცნება ამნისტიით საპრყობილეების კარს ისევ ხსნის, რომ პოლიტპატიმრები ისევ ციხეში რჩებიან. ივერი მელაშვილი, ნატალია ილიჩოვა, გიორგი რურუა საერთაშორისო პარტნიორების განცხადებებში ხვდებიან, ქართული ოცნების შეწყალებულთა სიაში კი მათი ადგილი ვერ მოიძებნა. არადა შეწყალება პოლიტიკური აქტია და როგორც ჩანს, ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება მის დროინდელ მართვაჯულებას შეცდომების განათეთრებს. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ თავისუფლებაზე ამჯერად ხელისუფლება მათ უშვებს, ვისთანაც მოგებული არჩევნების გამო ვალშია. კრიმინალებისთვის ვალების გადახდა მთავარი ბრალდებაა, რომელიც ქართული ოცნების მისამართით ისმის. კანონი მიღებულია. პოლიტიკური აქტი პოლიტიკური გადაწყვეტილების გარეშე. ქართულმა ოცნებამ პირველი მოსმენით ამნისტიის შესახებ კანონპროექტი დაამტკიცა, თუმცა ის პოლიტპატიმრებს არ შეეხება. ჰუმანური აქტით, რომელიც დაკავებულების შეწყალებას და ვადაზე ადრე გათავისუფლებას გულისხმობს, კარტოგრაფები ივერი მელაშვილი და ნატალია ლიჩოვა ვერ ისარგებლებენ. ეს ხალხი არიან ისინი, ვინც მთელი თავისი ცხოვრება მიუძღვნეს ქვეყნის სამსახურს და მადლობის მაგივრად მოღალატეობა დასწამეს და დაკავებულიყავთ უსამართლოდ. საპატიმროში შევა გიორგი რურუაც მთავარი არხის ერთ-ერთ დაფუძნებას 4-წლიანი პატიმრობა აქვს მისჯილი. მისი სახელი და გვარი 8 მარტის შეთანხმების გარდა მიმდინარე მოლაპარაკების პროცესშიც ფიგურირებს. სამოქალაქო აქტივისტებმა რურუას მხარდაჭერა დღეს ამ ფორმით გამოუცხადეს და ხელისუფლებას დაპირების შესრულება მოთხოვეს. 8 მარტის შეთანხმების დარღვევა, ასევე უცხოელი პარტნიორების მოწოდების იგნორირება და ამ შემთხვევაში დღეს უკვე ამნისტიის კანონპროექტი, რომელიც არ შეეხება პოლიტპატიმრებს, მე ვფიქრობ, რომ სწორედ იმიტომ ხდება ეს, რომ საქმე გვაქვს პოლიტიკურ დევნასთან. საპატიმროში არჩებიან, თუმცა ბრალდებულების სტატუსი აქვთ ისნის საოლქო კომისიის თავმჯდომარის საქმეზე დაკავებულებს, აკაკი კობალაძეს და აკაკი ხუსკევაძეს. ისინი სასამართლომ 10000 ლარიანი გირაუთი გაათავისუფლა, თუმცა ეჭვი აქვთ, რომ თუ ქართული ოცნება მოინდომებს, ისინი შესაძლოა ხვალ საპატიმროში აღმოჩნდნენ. საზოგადოება სჭირდება სამართლიანი სახელმწიფო და სამართალი, რასაც ქვია, და არა მოწყალება, რომელიც ხელისუფლებამ გადაუგდო საზოგადოებას იმისთვის, რომ რაღაც ორთქლი გამოვიდეს. კანონპროექტის დამტკიცების პარალელურად საკანონმდებლო ორგანოსთან საპროტესტო აქცია იყო. პატიმრების ოჯახის წევრებმა ფართო მასშტაბიანი ამნისტია მოითხოვეს. არა არჩევით სამართალს, ისეთად შეთითხმული ბრალდებებით ვსივართ, ისეთად დამატებული ბრალდებებით ვსივართ. ჩვენ ამას არ შევეგუებით, ჩვენ ამას არ შევეგუებით, დედები. პოლიტპატიმრების თემა სენსიტიურია ოპოზიციისთვის. ხელისუფლების ოპონენტებისთვის პრინციპულ საკითხად რჩება იმ ადამიანების გათავისუფლება, ვინც საშიშელს უკანონოდ იხდის. ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ქართული ოცნება ციხის კარს უღებს მხოლოდ იმ პატიმრებს, რომლებიც მართველი პარტიის ხმების მობილიზებაში იყვნენ ჩართული არჩევნების დროს. ციხეში დღეს არის ხუმრობა. ადამიანი, რომელსაც ჰქონდა იარაღი, ესროლა და ვიღაცა დაჭრა, ის შეწყალებით გამოდის ამნისტიით. და ადამიანი, რომელსაც ჰქონდა მხოლოდ იარაღი, აღარ საუბრობ ჩაუდეს თუ არ ჩაუდეს. უბრალოდ ჰქონდა იარაღი და მაგრამ არ გამოუყენებია. ის ადამიანი რჩება. ესენი არ არიან ხალხზე მზრუნველები, ამათ ყველაფერი საკუთარი პოლიტიკური უკანალის შენარჩუნებისთვის უნდათ. ამნისტიის კანონპროექტს აკრიტიკებს ყოფილი სახალხო დამცველი. უჩანანუაშვილის განცხადებით ამნისტია პოლიტიკური აქტია და ეს პირველ რიგში იმ საქმეებს უნდა შეხებოდა, რომელიც რეზონანსულია და საზოგადოებაში უამრავ კითხვას აჩენს. ჯერ კიდევ გაზაფხულზე გაერომ საქართველოს, მათ შორის საქართველოს ხელისუფლებას გაუწია რეკომენდაცია, რომ პანდემიდან გამომდინარე მომხდარიყო ამნისტია. იმ პერიოდში სამწუხაროდ ხელისუფლებას არ გაუთვალისწინებია და რეალურად ამნისტია არ გამოცხადებულა, ან მანამდეც უნდა ყოფილიყო. სამწუხაროდ ეს დაემთხვა რაღაცნაირად არჩევნების პერიოდს, არჩევნების შემდგომ პერიოდს, რომელიც კიდევ უფრო მეტად გარკვეული, ასე ვთქვათ, კითხვების დასმის შესაძლებლობას გვაძლევს, ხო, რატომ აი ეს და აი ეს არჩევნების შემდეგ, როდესაც უკვე პოლიტიკური პროცესები მიმდინარეობს. ქართული ოცნება პოლიტპატიმრების არსებობას უარყოფს, თუმცა ფაქტია, რომ სენატორების ლექსიკონში სიტყვა პოლიტპატიმარი უკვე აქტიურად გამოიყენება და მათ გათავისუფლებას ოპოზიციის გარდა საერთაშორისო პარტნიორები ითხოვენ.